ჩვენ აღვნიშნავთ წმინდა სერაპიონ ზარზმელის ზენების დღეს და მადლობა ღმერთს რომ გვაქვს საშუალება ამ წმინდა ადგილზე სადაც სერაპიონ ზარზმელი მოღვაწეობდა და დაარსა ეს შესანიშნავი მონასტერი აქ აღვავლინოს წირვალოცვა შევიკრიბოთ ერთად ყველანი და ერთად შევთხოვოთ უფალს ჩვენი ქვეყნის ერთიანობა ნამდვილად დავადასტურებ რომ განსაკუთრებული მხარეა იცით რომ ეს მხოლოდ სიტყვები არ არის იმიტომ რომ ჩვენი ისტორია აქედან იწყება ჩვენი სამშობლოს ოქროს საუკუნეც დაკავშირებულია ამ მხარესთან სამცხე-ჯავახეთთან მესხეთთან და ჩვენ ნამდვილად ყველანი ვართ იმაში დაინტერესებული და ნამდვილად ვცდილობთ გავაკეთოთ ყველაფერი იმისთვის რომ ამ მხარემ და მათ შორის ადიგენმაც დაიბრუნოს თავისი სიძლიერე დაიბრუნოს ის ისტორიული მნიშვნელობა რომელიც მას ოდედაგანვე ჰქონდა. დღეს მართლაც წინვალე დღესასწაულია. დღევანდელი დღის მადლი ფარავდეს ჩვენ სამშობლოს. გავძლიერდეთ რწმენაში, გავერთიანდეთ და სიმშვიდით, სიყვარულით გავაძლიეროთ ჩვენი ქვეყანა.